ქობულეთში მომხდარ ინციდენტს დღეს საქართველოს იუსტიციის მინისტრიც გამოეხმაურა. თეა წულუკიანიძე გუშინდელ ფაქტს გმობს და ახსენებს ყველა მართლმადიდებელს, რომ მსგავსი ქმედება არ არის ქრისტიანული რელიგიის კულტურის ნაწილი. მისივე თქმით, სახელმწიფო არ დაუშვებს მუსლიმი თანამოქალაქეებისთვის შეურაცხყოფის მიყენებას და რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირებას. მედრესეს როგორც რელიგიური კულტის, საკულტო ნაგებობის შეურაცხყოფა ამ თუ სხვა ფორმით არის ჩვენი მუსლიმი მოქალაქეების რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა და მე მინდა ეს ცალსახად დავგმო და შევახსენო ყველა მართლმადიდებელს, რომ ეს არ არის ჩვენი ქრისტიანული კულტურის ნაწილი და რომ მთავრობა არ დაუშვებს ამ ქვეყანაში რელიგიურ დაპირისპირებას, რელიგიური გრძნობების, ერთმანეთის რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფას.